Profesi ulegana tlebis, haris his gun with Harabis, at his outsila belia, rogots, Sagan Manatlebo programmebis, haris his gum jobeseba, aseve, Sagan Manatlebo, datasebulabis, institutio, regazliereba. Rogots Mogersenebat, Ganatlebis, at the Metsnirebis, Aministro, Ukua Hortzielebs, Evrokavshirism, Hardajerism, Telric, Honis Diebebs, Sagan Manatlebo programmebis, haris his gum jobesebis, Misnit, Mimdinareos, Profesi uli, Standardebis, Gadahedu, Damsak Mimblis, Chartulobit, Aseve, Modulebis, Shemushaweb. Და ამის პარალელურად გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების მხარდაჭერით დაიწყო თანამშრომლობა ხარისხის მართვის ევროპის ფონდთან. Ეს გახლავთ ძალიან ცნობილი ორგანიზაცია ევროპაში, რომელიც თანამშრომლობს კერძო სექტორთან და ეხმარება კერძო სექტორს ხარისხის დამადასტურებელი სერტიფიკატის მოპოვებაში. Სწორედ ეს ორგანიზაცია და ამ ორგანიზაციის წარმომადგენლები არიან დაკავშირებული ჩვენს პროფესიულ სასწავლებლებთან. Საპილოტე პროექტში მონაწილეობს 3 კერძო და 3 სახელმწიფო პროფესიული კოლეჯი, რომლებიც გაივლიან თვითშეფასების პროცესებს, გაივლიან გადამზადებას და სავარაუდოდ მომავალი წლის ზაფხულისათვის უკვე ექნებათ ხარისხის დამადასტურებელი სერტიფიკატი ხარისხის მართვის ევროპის ფონდის მიერ გაცემული. Სწორედ ეს მოწმობს იმას, რომ ეს კოლეჯები არიან ინსტიტუციურად ძლიერები და ევროპული ხარისხის მართვის სისტემები აქვთ დანერგილი სასწავლებლებში. მიმდინარეობს EFQM-ის მოდელის ტრეინინგი, რომელიც ხელს უწყობს ხარისხობრივი მაჩვენებლების დანერგვას, როგორც კერძო, ასევე საჯარო პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამების განმახორცელებელ დაწესებულებებში. Მოხარული ვარ იმ ფაქტით, რომ როგორც კერძო, ასევე საჯარო სასწავლებლების წარმომადგენლებმა ტრეინინგში ჩართვის მზაობა გამოხატეს. Მათ ეს დაეხმარება სტუდენტებისა და სხვადასხვა დაინტერესებული მხარეების მოთხოვნები დააკმაყოფილონ.